ოლეგ მელნიკოვი ციხეს 6-დან 7 დეკემბერს დატოვებს. თბილისის საქალაქო სასამართლომ გადაწყვეტილება რამდენიმე წუთის წინ გამოიტანა და დააკმაყოფილა პროკურორ ირაკლი ნადარიაშვილის შუამდგომლობა საპროცესო შეთანხმების გაფორმებასთან დაკავშირებით. მელნიკოვს ბრალოთედება სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტება, თავისუფლების უკანონო აკვეთა სანდრო გირგლიანის მკვლელობის საქმეში. Და როგორია მოსამართლის გადაწყვეტილებას ხდომის დეტალებზე ვასილ დაბრუნდაშვილი ისაუბრებს. ვასილ, დაცვის მხარეს ხომ არ ქონია პრეტენზიები მოსამართლის გადაწყვეტილებაზე? არანაირი პრეტენზია დაცვის მხარეს დღეს არ ქონია. ადვოკატი ვარაუდობს, რომ ოლეგ მელნიკოვი ციხეს დატოვებს 6-7 დეკემბერს. რამდენიმე წუთის წინ თბილისის საქალაქო სასამართლომ სრულად დააკმაყოფილა პროკურორ ირაკლი ნადარიაშვილის შუამდგომლობა საპროცესო შეთანხმების დამტკიცებასთან დაკავშირებით. დაკავშირდეს საქართველოს მთავარი პროკურატურის საგამოძიებო ნაწილის უფროსი პროკურორის ირაკლი ნადარიაშვილის შუამდგომლობა, დამტკიცდეს პროკურორსა და ბრალდებულ ოლეგ მელნიკოვს შორის დადებული საპროცესო შეთანხმება. ოლეგ მელნიკოვმა ითანამშრომლა გამოძიებასთან აღიარა დანაშაული, რითაც ხელი შეუწყო მართლმსაჯულების განხორციელებას. აღნიშნულის გათვალისწინებით პროკურატურა მისაშეწონილად ჩათვალა, რომ გაფორმებოდა საპროცესო შეთანხმება. ოლეგ მელნიკოვ საჭირო სახთანესაძრო თავისუფლების აღკვეთა 3 წლისა და 9 თვის ვადით. წელიწადი და 9 თვე პირობითი სასჯელი და უფლების ჩამორთმევა თანამდებობაზე 1 წლის ვადით. ხოლო რაც შეეხება ათვლას, აიდან იწყება ათვლა? დაიწყო მისი დაკავების მომენტიდან. 2012 წლის 7 დეკემბერი იყო, თუ არ მახსოვს. მე ქრონიკის მაყურებელს შევახსენებ, რომ ოლეგ მელნიკოვმა დაახლოებით 1 თვის წინ მისცა აღიარებითი ჩვენება, სადაც ის ამბობს, რომ დაწერილ ჩვენებაზე მოაწერინა დათა ახალაია თავის დროზე ხელი. ასევე ცნობილია, რომ ოლეგ მელნიკოვი უკვე ახალ ჩვენებაში საუბრობს იმასთან დაკავშირებით, რომ სანდრო გირგვიანის გარდაცვალების შემდეგ საკმაოდ აქტიური კომუნიკაცია ჰქონდა დათა ახალაიას, როგორც ექს-პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილთან, ასევე ზურაბ ადეიშვილთან, და სწორედ ერთ-ერთი ასეთი შეხვედრის დროს დაიგეგმა შინაგან საქმეთა სამინისტროს 4 მაღალჩინოსანის დაკავება იმ მოტივით, რომ საზოგადოებაში არსებული პროტესტი ყოფილიყო ჩახშობილი. რაც შეეხება თავად მელნიკოვს, მას ედავებიან უფლებამოსილების გადამეტებას, სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებას და ასევე თავისუფლების უკანონო დახვეთას. მადლობა ოლეგ მელნიკოვის სასამართლო პროცესის დეტალებზე ვასილ დაბრუნდაშვილი.